მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. Ღმერთმა დაგლოცოთ. Madloba. Vidre prokuraturis განცხადებაზე და ვერსიაზე კითხავთ ერთი ზოგადი შეკითხვა მინდა დაგისვათ. Რა ხდება საპატრიარქოში, რა პროცესები მიდის? Ბოლო დროს ხშირად საუბრობენ რომ დაიწყო გავლენებისთვის უკვე ღია ბრძოლა. Თქვენ რა სიტყვით? Ო პირველ რიგში მე მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო იმ კუთხით რომ მე როგორც რიგით ადამიანს ქართველს მორწმუნეს და სასულიერო პირს ძალიან გული მტკივა როდესაც ჩვენ ხედავთ თუ რა ხდება დღეს და ეს ყველაფერი არ მოქმედებს რა თქმა უნდა კარგად ჩვენზე ეკლესიაზე იმიტომ რომ ძალიან ძნელია ადამიანმა გაარჩიოს ეკლესია როგორც ქრისტეს მისტიური სხეული ადმინისტრაციული ერთეულისაგან რომელიც მას მართავს იმ გარეგანი მხარისაგან და თუ გარეგან მხარეში რაიმე თქვა არის პრობლემა თქვათ ხო ეს სულაც არ ნიშნავს რომ ეკლესია არ არის წმინდა ეს ერთი მე მინდა პირველ რიგში ეს თქვა და რაც შეეხება თქვათ იმ პროცესებს რომელიც ესე გარეთ გამოვიდა ჩემთვის ახლა ჩემგან კომპეტენტური პასუხის გაგება ცოტა რთული იქნება იმიტომ რომ მე არა ვარ საპატრიარქოს თანამშრომელი თქვათ იმ კუთხით რომ მე ვარ იერარქიულ მორჩილებაში ჩვენს კათოლიკოს პატრიარქთან მაგრამ არა ვარ საპატრიარქოს თანამშრომელი თქვათ რაიმე ჩართული რაიმე საქმიანობაში რომ მე ზუსტად ვიცოდე და კომპეტენტური ვიყო ამიტომ პირველი რეაქტი პირველი განცდა ეს არის ჩემი გულის ტკივილი თქვათ რასაც მე ვხედავ რასაც უყურებ და ეხლა კონკრეტულად თუ მკითხავთ მე შემიძლია კიდე გიპასუხოთ და რა თქმა უნდა გაოგნება გაოცება თქვათ თუ აი ეს რა ხდება როგორ ხდება მაგრამ კონკრეტულად თუ მკითხავთ მე კონკრეტულად ხერა გაინტერესებთ მე შემიძლია ვეცდები უფრო კონკრეტული ვიყო მეც იმიტომ რომ ზოგადად ესე ძალიან ძნელია ჩემთვის რა ხდება რა ხდება არ ვიცი აი როგორც თქვენი ცით ისე მე ვიცი რა ხდება არ ვიცი ძალიან ბევრს საუბრობენ ბოლო დროს რომ არის დაპირისპირება გარკვეულ ადამიანებს შორის საპატრიარქოში ამასთან დაკავშირებით თუ იცით თქვენ რამე ამას გეკითხებით დაპირისპირება რასთან დაკავშირებით ახლა სადაც ორი ადამიანია ყოველთვის არსებობს შესაძლებლობა დაპირისპირებისა თავარი არის დაპირისპირება რაღაც ზღვარს არ გადავიდეს არ გადავიდა ზღვარს უკვე თქვენ როგორ ფიქრობთ რა თქმა უნდა გადავიდა რა თქმა უნდა გადავიდა მაგრამ აქ უკვე ჩდება საკითხი თქვათ რა ხდება სინამდვილეში და ვინ არის მართალი ვინ არის მტყუანი და აქ არის სწორედ პრობლემა იმიტომ რომ იმდენად ალოგიკური ლოგიკურად იმდენად ძნელად ასახსნელია ყველაფერი ის რაც ტელევიზიიდან გავიგეთ და ჩვენ ყველამ ტელევიზიიდან გავიდეთ გავიგეთ ხო იმდენად ლოგიკურად ძნელად ასახსნელია რომ ძალიან ძნელია რომ თქვათ თქვან მართალი მოძებნო ხო თქვათ აი ეს არის პრობლემა ზუსტად იმიტომ რომ ნუ თქვათ იქ დაკავებულია სასულიერო პირი თქვათ იქ არის საუბარი იმაზე რომ თქვათ ერთმანეთს ებრძვიან საპატრიარქო ტახტისათვის ეს ზოგადი ფრაზებია რეალურად ხო ძალიან რთულია კონკრეტული ხელის გაშორა ვინმესკენ იმიტომ რომ ну, რა ვიცი, პატრიარქი მადლობა ღმერთს, კარგად არის პატრიარქი ყავს და როგორ შეიძლება ეხა ცოცხალი მამის შემთხვევაში, თქვათ რაღაცა ესეც საკითხებზე საუბარი, საერთოდ ძალიან უცხოა. მით უმეტეს ეს არის ეკლესია, ჩვენ სასულიერო პირები ვართ, ჩვენ ქრისტეს უნდა გავდეთ, ხო სწორია და რა გითხრათ, აი მე ძალიან მიჭირს კონკრეტული პასუხის გაცემა, თუმცა არსებობს გარკვეული მიზეზები, რამაც შეიძლება თქვათ ესეთი განაპირობა ეს მიზეზი შეიძლება იყოს როგორ გითხრათ აი ეკლესია თავისი არსი ღია არის საზოგადოებისათვის ჩვენ სექტისაგან იმით გამსხვდებით რომ ჩვენ ღია ვართ ეკლესია ყოველთვის ღია იყო გარდა იმ შემთხვევებისა როდესაც სახელმწიფოსგან იყო დევნა ეს იყო პირველი სამი საუკუნე რომის იმპერიაში ეს იყო კომუნისტური მართველობის პერიოდში როცა ეკლესია ცდილობდა რომ საკუთარი თავი გადაერჩინა ფიზიკურადაც ამიტომ მეტაკლება დახურული იყო გარესრულისათვის მაგრამ დღეს ამის საჭიროება აღარ არსებობს დღეს ეკლესია 21 საუკუნეა დღეს აქცენტები სხვანაირად არის დასმული დღეს თავისუფლების დიდი მოთხოვნა თქვა ეს ღირებულება თავისუფლება როგორც ღირებულება ძალიან დიდი სისავსით არის ეს თქვა მთელ სამყაროში და საქართველოში და ამიტომ ეკლესიის ღიაობა არის აუცილებელი პირობა 21 საუკუნის საუკუნეში ღირსეული ყოფნისათვის ეკლესიის ღირსეული ყოფნისათვის და შეიძლება პრობლემები აქ იყოს როცა თქვა აი ეს წერილი ქვეყნდება თქვა შიგა ურთიერთობებზე უგულისხმობ აი ამ ფინანსურ საკითხებს თქვა ხო ეს დაფარული მეტად გამჭვირვალე უნდა იყოს დღეს სხვა დრო არის და ეს გამჭვირვალობის ხარისხი თუ მოიმატებს მაშინ ეს კითხვებიც აღარ იქნება თქვა და ასე შემდეგ მით უმეტეს თქვა იგივე თქვა ამ წერილში რომელზეც ხშირად აპელირებენ თქვა დეკანოს გიორგი მამალაძეს წერილში იქ საუბარია იმაზე თქვა თუ რა დარღვევები არის თქვა ფინანსური ესეთ სადაც ფინანსური ოპერაცია იქ შეუძლებელია რაღაც შეუძლებელია რაღაც გადაცდომები არის ეს ერთი მხარეა თუმცა ძალიან დიდ გადაცდომებზე იყო საუბარი ავთენტურობა ამ წერილის არ არის დადგენილი ბუნებრივია თუმცა
დღეს დაკავებულმა სასულიერო პირმა თქვა, რომ მას ასეთი შინაარსის წერილი არაერთხელ აქვს გაგზავნილი სინოდისთვის. ხო, და აი მაგის პრევენციული ზომა სწორედ უფრო მეტი ღიაობა ამის თქმა მინდა ზუსტად, იმიტომ რომ ეკლესიას დასამალი არაფერი არ უნდა ქონდეს და არც აქვს არსობრივად, იმიტომ რომ ღმერთი ადამიანად მოვიდა და მეტი ღიაობა რა გაგვინდა, ხო? Რაც შეეხება ეკლესიას, არ ეკრძალება არც კანონიკურად, არც მორალურად, თქვათ, რაღაც ფინანსური ოპერაციების წარმოება, იმიტომ რომ ეკლესია ამით არსებობს პირველი საუკუნიდან მოყოლებული, მას ფინანსურ მატერიალური არსებობას ესაჭიროება, ამიტომ ეს ყველაფერი ზნეობისა და კანონის ფარგლებშია, თუ მას რაღაცა თქვათ საქმე ექნება, მოდი ესე ვთქვათ, მატერიალური და მიწიერი. მთავარია რომ მეტი ღიაობა იყოს და ჩვენთვის ეს გაკვეთილად შეიძლება იქცეს. Რომ დღეს 21 საუკუნეში გამჭვირვალენი ვიყოთ უფრო მეტად საზოგადოებისათვის, ეს იმ მთავარ მისიასაც უფრო მეტად განგვახორციელებინებს, რასაც მისიონერობა ქვია, თქვათ, რასაც ღვთისმსახურის გატანა ქვია. Და ვფიქრობ, ეს კარგი გაკვეთილი იქნება და დანარჩენი ახლა კონკრეტული ბრალეულობები ეს უკვე გასაგებია. Პროკურატურის განცხადებაზეც მინდა გკითხოთ, ვერსია, რომელზეც საუბრობს პროკურატურა, თქვენთვის რამდენად არის სარწმუნო, თუ გაგიჩნდათ კითხვის ნიშნები? დაკავებული სასულიერო პირს შეეძლო ეს დანაშაული ჩაედინა, თუ იცნობდით მას, რა ურთიერთობა ჰქონდათ? Ცნობით მე მას ვიცნობ მისალმებით, მაგრამ რაც შეეხება უფრო სიღრმისეულ ცნობას, ალბათ სადაც ის მსახურობდა წლების განმავლობაში, თქვათ, იქ უნდა გაარკვიოთ ახლა. ყველაზე კარგად სასულიერო პირს იცნობს მისი თანაძმები, მღვდლები, რომელიც მასთან ერთად მსახურობენ და მრევლი, ხო, რომელთათვის ის მოძღვარი. ამიტომ ეს შეკითხვა უფრო მათთვის არის მიმართული, მათკენ უნდა იყოს, ისინი კარგად იცნობენ. რაც შეეხება საქმეს, პროკურატურის ვერსია რამდენად არის თქვენთვის? Საერთოდ ამ ქვეყანაზე ადამიანმა ყველაფერი შეიძლება გააკეთოს, მაგრამ ღვთისაგან ცოტა მოულოდნელია, იმიტომ რომ ჩვენ გვეგზალება ფიზიკურად, აი კანონიც კი არსებობს ეკლესიაში, ღვთელმა რომ სამართლიანათას კი ვინმეს რომ ხელი გაარტყას, მას ჯვარცხნიან და ღლობა ეკრძალება და მით უმეტეს თქვათ ასეთი დანაშაული, ამიტომ რა თქმა უნდა გაუგებარი და გამოუგნებელია. რაც შეეხება პროკურატურის განცხადებას, ეხლა მე როგორ შემიძლია ვთქვა, რომ არ ვენდობი, თუმცა თუ ვიტყვი რომ ვენდობი, ნუ მაშინ გამოდის რომ ჯერ დადასტურებული ბრალდება არ არის და ხელი გავიშვირო. ისე ერთი რამე უნდა ითქვას, რომ მე ახლა დიდი ხნის მღვდელი არა ვარ, მაგრამ ბევრს ხელისუფლებას მოვესწარი კომუნისტების პერიოდიდან და უნდა ითქვას, რომ დღევანდელი ეკლესია, დღევანდელი ჩვენი მდგომარეობა ეკლესიისა გაცილებით უფრო უკეთესია, ვიდრე ოდესმე ყოფილა. ჩვენ ასე თავისუფალი არასოდეს არ ყოფილვართ დღეს რო ვართ, ესეც შეიძლება ითქვას. და ნუ კითხვის ნიშნები გაუგებარ, ან ღვთის რაში უნდა ჭირდებოდეს ამის გაკეთება? დიახ, მას რა ინტერესი შეიძლება ჰქონოდა, თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ პროკურატურის ვერსიას მიუყვებით? იცით რა არის, მოდი დავუშვათ, რომ ეგ მართალია, ის მართალია, რასაც პროკურატურა ამბობს. მაშინ ბუნებრივად ჩდება კითხვა, კი, მაგრამ რა ინტერესი უნდა ქონოდა მღვდელს, ხო, მაღალ იერარქიასთან? პირდაპირ გაგებით არც არაფერი, იმიტომ რომ მაღალ იერარქიაში რაც არ უნდა შეიცვალოს მღვდელი, ანუ თქვათ პირადი ანგარების თვალსაზრისით სიტყვას რომ დაუშვათ, ეს საშნელი რაღაცა, მას ვერანაირი აქედან მოგება ვერ ექნება, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დაბალ იერარქიაში ყოფ სასულიერო პირს მაღალ იერარქიასთან არაფერი საქმე არ აქვს, თქვათ ამ კუთხით თუ ვიტყვი. ხო, და ასე რომ გავგებარე, მაშინ გამოდის რომ თქვათ ეს მთელი სისტემა დანაშაულებრივი და ანუ ხედავს ადმივდიო ვარ და უკვე რაღაცა მითოლოგიური რაღაც ის სიუჟეტი იხატება, მაგრამ მეორე მხრივ ესე კითხვა შეიძლება აქეთაც დაიცვას, კი, მაგრამ პროკურატურას რაში იჭირდება ესეთი რამ, ხო? ასეთი რამის გამოგონება. ასე რომ ძალიან რთული სიტუაციაა. ყველაზე საწყენი კიდე ის არის, რომ იქ სადაც ჩვენ უნდა ჩანდეთ როგორც სიკეთის სიყვარულის ქადაგებლები და რას თავარია ქრისტესაკენ მიმავალ გზას ვაჩვენებდეთ, უცებ წარმოვჩინდით რაღაცა ესეთ სიტუაციაში, ანუ ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა. მე არ ვიცი თუ ეს ვინმე დაგეგმა რომ ესე წარმოჩენილიყო ეკლესია, თუ ჩვენი ბრალეულობაში ერთი ნამდვილად არის რომ კიდევ ვიმეორო მეტად გახსნილი და გამჭვირვალე უნდა ვიყო საზოგადოებისათვის, ესეთი პრობლემები აღარ იყოს. გავრცელდა ინფორმაცია რომ мама გიორგი მამალაძეს ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა პატრიარქთან. ხომ არ არის თქვენთვის ცნობილი პატრიარქის პოზიცია როგორია და ხომ არ ელოდებით რომ სიმართლე გაირკვევა მაშინ როცა პატრიარქი დაბრუნდება საქართველოში? პატრიარქთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ мама გიორგი ახალი გადმოსულია, თქვათ, ამ თანამდებობაზე რაც. თუმცა თანამდებობრივად მას საკმაოდ მაღალი თანამდებობა უკავია საპატრიარქოში, მაგრამ ეს ამ თანამდებობაზე ის ახალი დანიშნულია, ამიტომ
Ame განსაკუთრებულ ახლო ურთიერთობაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, სიმართლე გითხრათ. Საქმეს ნათელს მოხფეს პატრიარქის ჩამოგზავნება საქართველოში, როგორ ფიქრობთ? Ახლა პატრიარქის ჩამოგზავნება, რა თქმა უნდა, რაღაცა ცვლილებას შეიტანს, თუმცა ეს ისე დონეზე გახმაურდა და ისე დონეზე უკვე, ნუ, იმდენად ისეთი პრობლემური საკითხია, რომ მე ვფიქრობ, აქ პატიოსანი და პროფესიონალური გამოძიების გარეშე ალბათ ვერანდერ შეცვლის აი ამ სიტუაციას ისე ადვილად, უკვე დღეს ისეთ სიტუაცია ვფიქრობ. გასაგებია, უნდა კითხოთ აუცილებლად ქალბატონ შორენა თეთრუაშვილზე, რომლის სახელიც უკვე არაერთხელ გაჟღერდა, მათ შორის სინოდის ხდომაზეც საკმაოდ მკვეთრი განცხადებები გაკეთდა და მძაფრი სასულიერო პირების მხრიდან. Მე უფე პეტრე გუშინ თქვა, რომ გიორგი მამალაძის მიერ აღმოჩენილმა დარღვევებმა ყველაზე დიდი დისკომფორტი და პრობლემა შეუქმნა შორენა თეთრუაშვილს. თქვენ რა სიტყვით? მე ახლა მე უფე პეტრე ეპისკოპოსია და მის ხარისხს პატივს სცემდა, მე რა შემიძლია ამ კუთხით თქვა და არც მინდა ვეკამათო მე უფეს, მაგრამ ჩემთვის ცოტა უხერხულია, როდესაც მაგალითად თქვათ, რომ მე მაგალითად არავარ ეპისკოპოსი, მღვდელი ვარ უბრალო, ანუ შესაბამისად ძალიან მცირე შესაძლებლობები მაქვს იერარქიულად, მაგრამ ჩემთვის უხერხული იქნება თქვათ რაღაც პრობლემების მთავარ სამიზნედ და მიზეზად უფრო სწორედ დავასახელო ქალბატონი. უხერხულია უბრალოდ იმიტომ, რომ თუ ჩვენ ესეთ სუსტები ვართ, ერთ ქალბატონს შეუძლია ყველაფერი დააფუჭოს, მაშინ ჩვენი ბრალი ყოფილა ეს, ხო? Dar ce e ceva, calbatoronii șorena, mă arts misi advocat, iar avar, ca oblut, mi-mi stă cam indar, is divan referenti, da, rabice, i talian beuri sakmiak, sunt nas, tanam de obrivat, am tom misi activuro, absolut, orat bune brivia, patriarchi, dilas o gambodis, am ispirul sa, am de da, hanu progujanat, sunt mire bebiak, da, am palafis da regulire, ba, nu, talian tuli sakmianu, ba, calbato șorena, am tom misi activuro, ba, gidat, ca vine ore, pari absolut, orat bune brivia, im tom isu activuri, ar iko, sik, talian seriozuli, organizațiul თვალსაზრისით ძალიან სერიოზული პრობლემები შეიქმნება. Ხო და ახლა ისო იმის იქით რა ხდება, ხო, ამას უკვე მე ვერ გეტყვით, მაგრამ მოდი ესე ვთქვა, თუ ხდება, მაშინ მაღალი იერარქია რასაკეთებს და თუ მაღალი იერარქია თავისი მაღლეზია, მაშინ როგორ შეიძლება, რომ თქვა ერთი ქალბატონის მიერ თუნდაც თქვა დივანი იყოს რეფერენტი, ამდენი პრობლემა იქნებოდეს. კლავ ახაც გაუგებრობა, მე არ მესმისეს და ვერ ხვდები, რაზეა ლაპარაკი. Გასაგებია და უნდა კითხოთ აუცილებლად ბოლოს, ნდობის ყველაზე მაღალი ხარისხი ჩვენს ქვეყანაში ყველა კვლევის მიხედვით ყოველთვის აქვს პატრიარქს და ეკლესიას. როგორ ფიქრობთ ეს პროცესები ამ ნდობის ხარისხს ხომ არ დასცემს ძირს? აი ეგ ერთ-ერთი ყველაზე გულსატკენი, თქვენ კარგად შემახსენეთ, პატრიარქი ნდობის ხარისხი ეკლესიისა მაღალი რომ არის და პატრიარქისა, ეს განაპირობა თვითონ პატრიარქის რა თქმა უნდა ეკლესიის მადლმოსილებამ პირველ რიგში და პატრიარქის პიროვნებამ, რომელიც მოვიდა რა საეკლესიო ხელისუფლებაში 70-იანი წლების ბოლოს, მან საკმაოდ იმ პერიოდისათვის საკმაოდ საინტერესო მისიონერული საქმიანობა გაწია და ინტელიგენცია ჩვენი ერისა ეკლესიისად მეკეთილად განაწყობდა, ეკლესია ხალხით გაივსო. Da, anu, da, ragor mohta es. Ce nu uhet imisor, zalen kargi patriarche bi kwa, da, manam des. Pa ce nu patriarchi se tetim tavari mesiges, ta nam drusi kwa rovi hmurot, i ria opa, iz ria, man ria gaha de eclesia, sa zuga de obisatuis. Da, amangana piroba, kam čura le gaha, da, amangana piroba, ce nu, anu patriarchi tavis drus didi misioneri, amangana piroba, sa uretis autoritetic, rad bunebrivia ekneba eclesia, sa uce ria gaha de obisatuis, ce nu tanaris kriste, da. Ai dres tu, ai am kutkit, ce i kneba probleme, mi-a ragat sa dai hureba, dai zghiau, ba, dar i kneba, i se ti rogur sunt dai hureba. Tan, trevandeli mothovna, mothovni lebe, bi kacile bi tu pro misaris, med sitho, sa zoga de bačenga, mașina, atka mam da, problema i kneba, da, aset i șem tovebi. Da, mi tu metes am gorat gașu kebuli, rogur sa de barat, kones probleme, skrunis, magram, kola per na gavak, eto, ti mi sa tu isrom, ce ni tavi ardau cargo, ce ni kristesi vart. Ძალიან დიდი მადლობა, დეკანოზი თეოდორე გიგნაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. Ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას, დაიწყო თუ არა საპატრიარქოში ღია ბრძოლა გავლენებისთვის თეოლოგები